გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში გაგაცნობთ იტალიური ბრენდის ჩელის გამორჩეულ აქსესუარებს, რომელთა შეძენაც უკვე ალტაში შეგიძლიათ. ეს კომპანია უკვე 20 წელზე მეტია ქმნის მაღალი ხარისხის პროდუქციას ტექნიკის სფეროში და რაც მთავარია, ხელმისაწვდომ ფასად. ჩელი ოპერირებს 40-ზე მეტ ქვეყანაში. განსაკუთრებით პოპულარულია მათი პროდუქცია იტალიასა და ესპანეთში. ბრენდის წარმოებული აქსესუარები ადამიანებს უმარტივებს ყოველდღიურობას, სახლში, ოფისში, მოგზაურობისას თუ თავისუფალ დროს. მოდი, ერთად ვნახოთ უფრო კონკრეტულად რას გვთავაზობს ჩელი. თუ ამ მოწყობილობას გასაღებზე დაკიდებ, ჩანთაში ჩადებ, ან შენს შინაურ ცხოველს დაუმაგრებ, მათი დაკარგვის შემთხვევაში პოვნა გაგიაძულდება, რადგან აპლიკაციის მეშვეობით ზუსტ ადგილ სამყოფელს დაადგენ. ეს არის ეგრეთ წოდებული smart finder-ი, ძალიან საჭირო ნივთი გულმავიწყი ადამიანებისთვის. ეს კონკრეტული მოდელი თავსებადია iOS სისტემასთან და განსაკუთრებით საჭირო ნივთიცაა. ისევ Apple-ის მომხმარებლების საყურადღებოდ, ჩელი გვთავაზობს უსადენო დასამუქთს მაგნიტური თავაკით. აქ შეგიძლიათ iPhone-ი დაამაგროთ, აქ კი Apple Watch-ი. ელემენტის მოცულობა 10000 მილიამპერია, რაც დამეთანხმებით შესანიშნავი მაჩვენებელია. ამიტომ ერთდროულად შეგიძლიათ დამუხტოთ როგორც iPhone-ი, ასევე საათი. გავაგრძელოთ ამ საინტერესო power bank-ით, რომელსაც განსხვავებული დიზაინი აქვს. მას არ სჭირდება სადენი. პირდაპირ აქვს Type-C თავაკი, რომელიც შეგიძლიათ შეერთოთ ნებისმიერ მოწყობილობაში. არის მსუბუქი, იწონის მხოლოდ 90 გრამს, 5000 მილიამპერიანია, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულად დაგიმუხტავთ ნებისმიერ მოწყობილობას, რომელსაც Type-C პორტი აქვს. თუ ყურსასმენს დიდი ხნის განმავლობაში იყენებთ, მაშინ ეს მოდელი იდეალური ვარიანტია. ჩელის ეს ყურსასმენი ერთი სრული დამუხტვით შეგიძლია 40 საათის მანძილზე გამოიყენო. ყურსასმენს აქვს აქტიური ხმის დახშობის რეჟიმი. რაც შეეხება მის დიზაინს, არის ერგონომიული, კეცვადი და რბილი ბალიშებით გამოირჩევა, რომელიც ძალიან კომფორტულია. მორიგი მოდელი ჩელის Bluetooth დინამიკია, საკმაოდ კომპაქტური, რომელიც გამოგადგებათ სატარებლადაც, თუნდაც მოგზაურობისთვის. გარდა ამისა, მას აქვს ძლიერი ბასები და სუფთა და მკაფიო ხმა. დინამიკს ჩაშენებული აქვს მიკროფონი და თუ არავისთვის არაფერი გაქვთ დასამალი, შეგიძლიათ ზარებსაც უპასუხოთ. მას აქვს შხეფგამძლე კორპუსი, რაც დამეთანხმებით დამატებითი კომფორტია. როგორც ბრენდი გვეუბნება, მუშაობს 6 საათის განმავლობაში. ჩელის ბრენდმა ფოტო-ვიდეო კონტენტის მოყვარულებისთვისაც იზრუნა და გამოუშვა ეს ტრიპოდი, რომელიც ძალიან კომფორტული გამოსაყენებელია. გარდა ამისა, არის კეცვადი და მარტივად შეგიძლიათ წაიღოთ ნებისმიერ ადგილზე. როგორც ხედავთ, აქვს განათება, რომლის ტონალობა და ფერები შეგიძლიათ არეგულიროთ. კარგი განათება კი დამეთანხმებით ყოველთვის აუმჯობესებს ფოტოსა და ვიდეოს ხარისხს. ამრიგად, მე დღეს გაგაცანით იტალიური ბრენდის ჩელის სხვადასხვა აქსესუარი. კონკრეტულ მოდელებზე, ფასებისა და მახასიათებლების სანახავად შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. დროებით გემშვიდობებით.